Soprus me ordinabis minister Shalva Pipia, companya GOODWILL da airche kartuli smier organizabuli Rtveli ortas sametis ghoni zeba gaxnas. Levan Davitashvili khelshets obisada mkharda cheris miznit. GOODWILL ma qurzeni qaxechi glekhebisgan sheidzina Rtveli ortas sametis paragrafshi mokhvarobas sashualeba ikneba. GOODWILL-is Tbilisis filialebshi 8 sakheobis qurzeni qolaze daba fasat sheidzinas da amavdrolat kompaniya GVS-is ghinoebis tamada da zveli Tbilisi da aremomos. Իմ մուխտմա რომელიც დაახლოებით 1 თვეა ტახეთში არის და გაჭაღებული Rtveli, გამოინოცა დღეს თბილისში, არის პრეზენტაცია კომპანია GVS-ის ახალი ბრენდის, თამადის, აღდგენილი ბრენდის თამადის. დღეს აქ წარმოდგენილია ქართული ფერმერების მიერ ნაწარმოები მოწეული 8 სახეობის სხვადასხვა სუფრის ყურძენი და ამით ქართული პროდუქციის პოპულარიზაციას ეწყობა ხელი. განსაკუთრებულია ჩვენთვის თამადის წარმოდგენა, რადგან ის ერთი კვირის წინ განახლებული სახით დაუბრუნდა საქართველოს ბაზარს და იმედია მომხმარებელში იგივე პოპულარობას მოიპოვებს, რითიც სარგებლობდა წინა წლების განმავლობაში.